გადაცემას წარმოგიდგენთ ავეჯის სახლი ბელჰაუსი. ჩვენი გადაცემის გმირი ხშირად გვაოცებს ხან როგორ თავარია რომ იგი ყოველთვის ბრუნდება იქ სადაც მისი ადგილია წლის იუბილე გვექნება, მე მგონი მომავალ წელს, ხო? ხო. იცი როგორ, ჩემი შვილი არის 4 წლის, ხდება 5-ის და ისიც ესეა მიყვება, ასე რომ რაღაც ნიკოლა რამდენი წლისა რომ ავიწყდება მახსენება სიტი, სიტი რამდენი წლისა რომ მახსენება ნიკოლა. და ნუ აი ჩემთვის არის შვილივით მართლა, იმიტომ რომ აი ესე რომ იყო პერიოდი, როდესაც საერთოდ აი ესე დავრჩი გაიგე, აი ერთი ტელევიზიონ წამოვედი, თუ მეორე დაიხურა, როレკა ვარავიდან პასუხობს სამსახურში, აი ხო ხდები და მივხვდი რომ ძალიან ცუდია, როცა ხარ დამოკიდებული სხვაზე. და შენ თავ შენ თვითონ უნდა მიხედე. აბა რა, შენ თვითონ უნდა გადაწყვეტო რა გინდა და 4000 ლარი მქონდა, მაგრამ ის დამეხმარა რომ მეგობრები მყავს ყველგან. ის რაღაც იმან გამიკეთა, ეს ამან გამიკეთა, ბანერი მაჩუქეს, სიუჟეტი გამიკეთეს, კლიპი გამიკეთეს, პროფილმას გადაცემა გამიკეთა და რაღაც სკეპტიკური დამოკიდებულება იყო, რა აი რაზეა ჟურნალები, რა სიტი ხო არის სიტი, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, აი სადაც რამე საინტერესო იქნება, ეს იქნება აღწერილი. ამიტომ ეს არ არის მარტო მოდაზე, მარტო თეატრზე, აი ყველაფერზე, რაც ხდება ამ ქალაქში. ეს ყბა ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ეს გოგო არის აფხაზეთიდან. ხო. ეს არის თემა, რომელიც ჩემთვის არის ძალიან ისეთი. პრიოდ ესენია. გამარჯობა. და ძალიან ასე მგონია, რომ რაღაც განყენებულ პერსონაჟს კი არ ვიღებ, ვიღებ ჩემს ნათესავს, იმიტომ რომ ძალიან რაღაც ახლო რაღაცებს რატყობ და მოვიფიქრეთ ისე როგორც აფხაზეთში და მართლა რაღაცა კადრებს პოულობ. აი ცოტათი გავსდები, გონია რომ რაღაცა, აი ეს არის ეს სიმწვანე და ასე შემდეგ და ნუ ყდა ყოველთვის ისეთი თემაა, ვცდილობ რომ ყოველთვის მე ვიყო და იმ დაცდილი მაქვს, რამდენჯერაც არ ვიყავი, აი მაინც ისე არ გამოდის როგორც მე მინდა. ერთი ფოტოც არ არის, როგორ გითხრა, ყველაფერი არის ნამუშევარი, აი არ ვცდილობ რომ რაღაცა იოლი რესპონდენტი იყოს, აი ვეძებ სულ ისეც, რომელიც აი ძნელად დასათანხმებელია, დრო ცოტა აქვს, აქტუალური იყოს და მეორე თემა არის ის, რომ გარდა ცნობილი ადამიანებისა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი გოგო, რომელიც ამ ჟურნალს კითხულობს, აი იმ მას კონდეს იმის შეგრძნება, რომ უ ის ჩემნაირია და ხვალ ის მოხდება და მართლა ძალიან ბევრია ისეთი გოგო, რომელიც არ ჩოვლებრივად სწავლობს, მუშაობს ბანკში, რაღაც სკოლაში, ყოფილა სიტიში. ამის არის უამრავი რუბრიკა რაღაცა, ის გოგო, ის ბიჭი, ეხლა გადავიღეთ ალბურთელი ბიჭი არის 16 ახალგაზრდულში თამაშობს, გადავიღეთ ანიკე კუა, ვიღებთ აი სრულიად უცნობ, აი ეს არ მინდა რომ იყოს რომ აი რაღაც ეს არის განყენებული, მინდა რომ ეს ყველაფერი არის აი შენი ცხოვრება, შენ გეხება. ნუ მომთხოვთ მის დოსიეს. ისედაც ყველაფერი კარგად იცის. მისი გადაცემებისა და ჟურნალის გმირები ყოველ მხრივ საინტერესონი არიან. ეგა შენ ამბობ რომ შენს პროფესიაში მთავარი არის ამბავი. როგორ მოყვე? რას ურჩევდი ახალგაზრდებს? როგორ იპოვონ გმირი? გმირი, იცი რა არის, ძალიან მარტივია, უნდა იყოს საინტერესო. აი რატო უნდა ვიყიდო? გადამიღია რა თქმა უნდა მოდელებიც, მაგრამ აი მარტო ის რო იყოს აი ლამაზი და რაღაცა ეცვას, არა. აი რაღაცა უნდა მოყვებოდეს იმას რა. და ნუ რა თქმა უნდა არის რამდენიმე ყდა, რომელიც ჩემთვის იყო ძალიან რთული. მაგალითად ეს იყო ანდრონიკაშვილების დინასტია, კირა და მისი გოგოები, იმიტომ რომ მაინც 4 ქალბატონია, ყველას თავისი დრო აქვს, თავისი ეს თქვა საქმე.
და ერთ-ერთი სიყდა გამოვიდა და უშოთ კახი კავსაძე და ნანი ბრეგვაძე, იმიტომ რომ მათი ერთად დაჭერა და მე მინდოდა რომ ეს ყლა ყოფილიყო სითისთვის. მაგრამ აი, ნუ ყველანაირი ქონია, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი რომელმაც დიდად არ გამართლა, ეს იყო საციყვლად მარტო მამაკაცებს და მე მივხვდი რომ მამაკაცებს საქართველოში არ ყიდულობენ. არავის არ აინტერესებს. აი, თვითონ მამაკაცებს ხო ყველაზე ნაკლებად აინტერესებს მამაკაცები და აღმოჩნდა რომ ქალებსაც არ აინტერესებს. ქალებს აინტერესებს რაღაცა. ქალები, ნუ იმიტომ რომ ეს მაინც ქალთა ჟურნალად დაგეკრება. ჩვენ ახსენე რომ ძალიან ბევრი იდეა მოგდეს. და ამ იდეის დასრულება, აი რითი ხდება? მარიფათის, ინტელექტის, განათლების თუ რაღაცა შინაგანი, აი რაღაცა ემოციისგან. წარმატების საწინდარი გარდა იმისა, რომ ბავშვობაში როხარ უნდა ისწავლო, არ არის აუცილებელი რაღაცა ფრიადოსანი, არა რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც მიმართულებით და მეორე შრომა. აი თუ არ იმუშავე 24 საათის მანძილზე, ხო, ნუ აი ესეა. განსაკუთრებით ჩვენ სფეროში, იმიტომ რომ აი მე მაგალითად იცი რას ვატყობ ხოლმე, რომ ეს ტვინი მართლა 24 საათი მუშაობს. აი ხა მე თქვენ გელაპარაკებ და ვფიქრობ, რომ აი რა რუბრიკაში შეიძლება ეს მართლა? მესმის. ხო, აი ხო ხვდები, მე ვფიქრობ, რომ თავარი რაზეც დგას ნებისმიერი წარმატება და ძალიან ვაფასებისეთ ქალებს, რომლებსაც ეს სერიოზული ბიზნესი აქვს. ხო, ჩვენ მე საერთოდ არანაირი განათლება არ მაქვს ბიზნეს კუთხით. და ეს სარისკო იყო, როცა ცხა ჟურნალს იყებ, ერთია ჟურნალისტიკა და მეორე მარკეტინგული მხარე, იმიტომ რომ სიტი გარდა იმისა, რომ დავშოთ პოპულარული არის და იყიდება, სიტიში არის ძალიან სერიოზული და ძლიერი მარკეტინგული მხარე. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ დავშოთ აი პრემიუმ კლასის ბრენდები, იმიტომ რომ ეს ამ სფეროზეც არის, ხო, განკუთვნილი, რომ მათვის ეს რაღაც მასალები ისე იყოს მოწოდებული, არა პირდაპირ რეკლამა, წადით იყიდეთ ეს და ეს, არა. არამედ აი lifestyle-ი, ცხოვრების სტილად მოცემული, რომ რას მოიცავს ეს, ხო? შენ გაქვს კარგი სამსახური, შენ ხარ წარმატებული და ამასთან ერთად გინდა რაღაცა ისეთი გარემო, კარგი დასვენება, კომფორტული სახლი, კარგი ადგილები, საწახვიდე დრო გაატარო და ეს ყველაფერი ისე უნდა შეფუთო. და აი არ ვიცი, საიდან მქონდა ეს ცოდნა. რაღაცას დაეხმარა და ფაქტია, რომ რაღაცად ისეთი შედეგი დავდეთ, რომ ეს მოწონთ. გადაცემას წარმოგიდგენთ ავეჯის სახლი Bellhouse. ჟურნალისტიკა. აქ ყველაფერი თავის ადგილზე დგება. ყველაფერი აზრს იძენს. მე მგონია, რომ წარმატებული ვარ, თუმცა რასაკვირველია, ეს არ არის ის თემა, რომ სადღაც ჩერდები, იმიტომ რომ როცა ჩერდები, ეს წარმატება სადღაც ხრება და ამას ჭირდება ყოველდღიური, ასე ვთქვათ, მუშაობა. მე ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც არ ვიცოდი, რას ნიშნავდა ჟურნალისტიკა, მაგრამ მინდოდა, ძალიან პატარა ვიყავი და მინდოდა, რომ მეკითხებოდა რა გინდა, მინდოდა, რომ ყველა მიცნობდეს, თქო. მაგრამ სახიობობა არ მინდოდა და ვიყავი ძალიან აქტიური და შემდეგ უკვე როდესაც გავიზარდე, მივხვდი, რაც იყო ეს, წავიკითხე პირველი სტატია, ვნახე პირველი რეპორტაჟი. ჟურნალისტიკას წარმატებას მიაღწევ, ნიშნავს, რომ ამით ცხოვრობ. თუ ამ პროფესიით ცხოვრობ და ხარ ძალიან ისეთი შენ თავთან მართალი, ზედაპირულად არ უდგები რაღაცას, მაშინ გამოგდის. თუმცა როგორ არის, იცით, აი ყოველდღე არ გამოგდის. ერთი დღე გამოგივა, მეორე არ გამოგივა, მესამე, აი ეს არის ყოველდღე, ყოველი დილა იწება, აი რაღაც ახალი, აი გამოცდასავით არის მისაღები გამოცდა, ყოველი დილა, ყოველი გადაცემა, ყოველი ჟურნალი, ყოველი ინტერვიუ არის მისაღები გამოცდა. მათი დადებითი და უარყოფითი მხარე მკითხველს აუცილებლად დააფიქრებს. სამი ბავშვი, რომელსაც ყოველას თავისი დრო ჭირდება, ქმარი, რომელიც ითხოვს ყურადღებას და ეს ძალიან აქტიური მუშაობა, რეალურად ეს წელი მართლა ძალიან გამიჭირდა, მართლა. მაგრამ სულ აი ეს პირობას ვაძლევ ჩემ თავს, რომ გამოვწორდები ოჯახის სასარგებლოდ და ხან გამოდის, ხან არა. ну дашენე ვარი ესეთი ტიპის გასულები, მე და ჩემ მეუღლეს ისიც ახლა საქმე გვაქვს ორივეს ანტრეში რაღაც ჩვენი მეგობრების არის და
ყველა ქართობა მაინც საქმიანი გამოდის. შეძლების და გვარად ვთილობთ რომ ხშირად ვიაროთ რა, როცა მეგობრებთან დაკავშირებული ივენთებია იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართალი ბძანე ძალიან ცოტა დრო არის. ეს გქონდა ბედნიერი ვარ, რა ვიცი, ნახოთ, ღმერთი წყალობით ესე გაგრძელდება. ჩემი და მიშკას ურთიერთობა არის აგებული იმაზე, რომ ერთმანეთს გარშე არ შეგვიძლია. ანუ ის რაღაცა პატივისცემა მეგობრობა არა, ის რო აი ეს ორი ადამიანი რადგანაც გვინდა სულ ერთად ხოვნა. ამიტომ როგორც კი არის 15 წუთი, 10 წუთი მას ოპერაციებს შორის, ამბე გადაღებებს შორის, ერთმანეთს ვირეკავთ, რომ გააქვს დრო, ეგრევე ხვდებით ერთმანეთს. ნუ მოხდა ისე, რომ რაღაცა ესეთ ადგილებშიც რაღაც ორივე ერთად ხვდებით. ამიტომ ცოტათი ჩვენი პირადი ცხოვრება და საქმეც რაღაცნაირად გადაეჯაჭა. ნუ თან ცოტა რომ გავარსკვლავდა და სიმღერა რომ დაიწყო ცოტა ხნით, ამან კიდე უფრო მეტი დრო მოგცა, რომ ერთად გაგვეტარებინა და არ დაფუძნებული იმაზე, რაც უნდა იყოს, როდესაც ორ ადამიანს არ უნდა ცალ-ცალკე ყოფნა, არ უნდა ერთმანეთთან დასვენება. და თუ მისი გადაცემების დროს თიშავთ ტელევიზორს, ან არ ყიდულობთ მის ჟურნალს, ამით მხოლოდ თქვენ გამოირჩევით სწორისა. ეს არის ის გადაცემა, რაც მე მინდოდა ძალიან დიდი ხანია და ეს დაიწყე სითით. ეს არის ადამიანების ისტორია, ეს არის აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული და შორს პოლიტიკისგან. დღეს მაგათ ჩემი ყოფილი კოლეგები რაღაც პოლიტიკურ ამბებს რომ მეუბნებიან და მე ელემენტარული რაღაცები შეიძლება არ ვიცოდე და მართლა უყურთ, მაგრამ ნუ მართლა ესეა. ცოტა მოხდა გადაფასება. ჩემში მე მივხვდი, რომ ცოტა უფრო სხვა რაღაცებია მნიშვნელოვანი. პოლიტიკაში, პარტიაში არა, მაგრამ ძალიან ბევრი მქონია შემოთავაზე და რაღაც მაღალ თანამდებობებზე. ნუ რა თქმა უნდა, ეს ჩემი საქმე არა. მე არ ვარ სისტემის ადამიანი. მე აი აქედან აქამდე ვერ ვიჯდები. აი რა, სისტემაში ვერ ვიმუშავ. ეს სისტემა, რომელსაც ვერ მორჩილებ, ეს არის ტელევიზია, თუმცა იქაც მაინც დამოუკიდებელი კონტროლი ვარ. რამდენ კითხოთ, მე ვიცი რომ თქვენ და ეკამ ხართ მეგობრები და ამასთანავე პარტნიორები და რაღაც პროექტებში თანამშრომლობთ. უნდა კითხო როგორია როგორც მეგობარი და როგორც პარტნიორი? ეკა პირველ რიგში ჩემთვის არის ასოცირდება ჩემთვის ჩემს კონკურსთან, იმიტომ რომ მაშინ მახსოვს რომ პირველი სტუმარი ვიყავი ეკასთან, ანუ ეკა იყო მაშინ გადაცე ჰამს კურიერის წამყვანი და მაშინ ვიყავ სტუმრად და აი რაღაცა იმ ჩემს დაწყებას, ანუ და აი რაღაცა პირველ ნაბიჯებს უკავშირდება ეკასთან ურთიერთობა. ეხლაც ყოველთვის რა თქმა უნდა ამის მერე ყოველთვის თანამშრომლობ ეკას აქვს ძალიან საინტერესო ჟურნალი სითი და ნუ მე როგორც საჭიროებისამებრ ესე პერიოდულად ვარ ხოლმე ჩართული და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი სიამოვნება. მე იმ საუკუნეში ვინატრები ცხოვრებას, სადაც ჟურნალისტიკას ფასი ექნებოდა. თქვენ? მიხედვით იმისა, რომ მე თავად დღეს გადაღებაზე არ მოწვია გუსლები, რთულია, ესეც სამუშაო პირობებში გუსლებზე ყოფნა. გადაცემას ბიზნესი მაღალ გუსლებზე ვუსურვებ, რომ არასდროს ჩამოვიდეს 12 სანტიმეტრიანი გუსლებიდან. გადაცემას წარმოგიდგენთ ავეჯის სახლი Bell House.